მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით ბაქოს მოედნიდან. კვლავ ორი კანკის ჩემპიონატი, ამჯერად უკვე ნახევარფინალური ეტაპები და თქვენს წინაშე ორი გუნდი, ჯეოკლინი და ინდემი. ორივე გუნდმა საკმაოდ დამსახურებულად მოაღწია ამ ეტაპამდე და აბა ვნახოთ დღეს როგორ გაიყოფენ ისინი მიწთა მოედანს და რა შემოგთავაზებენ ეს გუნდები. რამ დაიწყება შეხვედრა გადაცემის შემადგენლობებს ჯეოკლინი. კარში გიორგი ბარბაქაძე, პირველი ნომერი, ხუთი ნომერი ეზი ყანჩელაშვილი, ექვსი ლაშა კალანდია, შვიდი ლევან ძიძიბაძე, 10 გუგა კაცია, 11 ლუკა მაღლაკელიძე. რაც შეეხება ინდემის შემადგენლობას, კარში სანდრო ღარიბოვი პირველნომერიანი მაესურით, ზურა ხოდელიძე 9 ნომერი, დავით ჩადუნელი ხუთი ნომერი, რომან კუქიანიძე 10 ნომერი, ომარ სიხარულიძე ოთხი ნომერი და გიორგი ქსოვრელი 7 ნომერი. გაიმართება კი ეჭისყრა, გადაწყვეტენ გუნდები, ვის დარჩება ბურთი და მოედანი და დაიწყება ჩვენი შეხვედრა. სასმენად თამაშობ, კაი თამაშობ. ეს არის პირველი ნახევარფინალური შეხვედრა მომხსენებათ. ვერ ვიტყვით რა თქმა უნდა ერთპიროვნულად, რომ რომელიმე გუნდი ამ დაპირისპირებაში არის ერთპიროვნული ლიდერი, ორივე გუნდს აქვს თავისი კოზირები, მისი ძლიერი მხარეები და ვნახოთ რამდენად მოახეტებენ ისინი მათი გაწედებული სკილების გამოყენებას. დაუგდო ბურთი ჯეოკლინმა ვინდემს და სანდრო ღარიბოვი ბურთით. ნახევრიდან ძალიან ცუდი შეცდომა პირველივე წუთებზე რამე დაღუპა გუნდი სანდრო ღარიბოვმა. ძინძიბაძე იყო ეს მართველი, მაგრამ თავად ვერ გამოასწორა შეცდომა ღარიბოვმა მოდის ცენტრში ძინძიბაძე ბურთით. აართოს მას ბურთი კარგი იყო ვინდემის ხუთი ნომერი დაცვა, შემდეგ გუგა კაცია და მოძრაობა შემდეგ დაჯარიმდა ვინდემის ხუთი ნომერი, კერძოდ დავით ჩადუნელი, პირველი სტანდარტი ჯეოკლინს. კალანდია ბურთით. გაცემა მაღლაკელიძეზე მარცხენა ფლანგიდან ვერ გაუგო. თავის თანაგუნდელ ლაშა ძინძიბაძეს და აუტი. ხვედელიძე ბურთით. კუხიანიძე წამოიღო მარცხენა ფლანგიდან ბურთი, მოდის ცენტრში გადაცემა. მათი იყო მოედნის ცენტრში, თითქოს მომწვავებაზე წავიდა. ოთხი ნომერი, მაგრამ დაიკარგა ბურთი მალევე. ძინძიბაძე ერთ ჯერჯერობით ვერ აკეთებენ გუნდები. ერთმანეთის წარმატებას, როგორც მათ სურთ, ვინაიდან საწყის წუთებზე საკმაოდ დაძაბული არის. შეხვედრა საკმაოდ მაღალი ტემპით დაიწყო და შეცდომებიც, რა თქმა უნდა, მეტი არის ეს მომენტებში. ყანჩელაშვილი ბურთით თავად მარცხენა ფლანგიდან ცდილობს გამწვავებას, მაღლაკელიძე მოტრიალდა. კარგი არის აქ ქსოვრელი ამ მომენტში, შემდეგ გუგა კაცია კარგი არის ართმევაზე, მაგრამ მოახდა მან ქსოვრელმა ბურთის ართმევა მისთვის, საბოლოოდ კარგი არის დაცვაში კალანდია. არ მისცა ქსოვრელს შეტევის განხორციელების საშუალება. ნუ ვინდემი არის ბურთით. ღარიბოვი. მაღალი გადაცემა, კალანდია არის ძალიან კარგი დაცვაში, შემდეგ ბურთი მისდის ქსოვრელს, მოედნის ცენტრში ვინდემი კარგი არის, მაგრამ ყანჩელაშვილი შეუდარებელია დაცვაში, კარგი თამაშა ვარდიში აართო ბურთი მოწინააღმდეგეს გადააგდო აუტზე. აუტს გაათამაშებს ვინდემი. კაცია ბურთით. ნახევარზე ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო ამ მომენტში, კარგად ამოვიდა დაცვიდან, შემდეგ ყანჩელაშვილი ვერ ახერხებს ბურთის გაცემის გაკეთებას, ღარიბოვი გრძელი გადაცემა, ნახოთ თუ გავა. კარგი არის კუხიანიძე ამ მომენტში, კარგი ცრუ მოძრაობა და საფერიმოს გარეთ ითამაშა მეკარემ როგორც ჩანს და ამისთვის მიიღებს იგი ყვითელ ბარათს. ბატონო, ყვითელ ბარათს იღებს ჯეოკლინის მეკარე გიორგი ბარბაქაძე. ის საკმაოდ სახიფათო სტანდარტი ინიშნება ჯეოქლინის კარში, ამავდროულად საკმაოდ კარგი შანსი აქვს ვინდემს გასაწინააღმდეგოათ ეროვნულ შეხვედრაში. ამასობაში დაახლოებით 5 წუთი გამოიწვია პირველი ტაიმის, ჯერჯერობით ანგარიშნი 0 და ნახოთ თუ მოახერხებს ვინდემი ამ მომენტში წინ გასვლას. კუქიანიძე ბურთთან. ეს სასტვენი გაათამაშა კუქიანიძემ და ვერ შეწუხა ბურთს. პლუს 6 ნომერი ომარ სიხარულიძე დაიკარგა ბურთი და აუტს მიუძღვის ჯეოქლინს. ჩალაშვილი გააკეთებს კერძოდ ამას. ჩაუქლინის მხრიდან. გადაცემა ბარბაქაძეზე, გრძელი გადაცემა ბარბაქაძის მოახერხა ნაღვაკელიძემ ბურთის მიღება. გამოუშავა კიდეც, მაგრამ მაგ ჩაწოდება ძინძიბაძე შესაძლებელი, მაგრამ მღარიბავი პირველი არის ბურთზე. სოროელი ბურთით მარჯვენა ფლანგიდან ზონის ცენტრში არასდროს გადაცემა კაცია შეიმაგრა ბურთი. კარგი არის კაცია ამ მომენტში, ისევ მას აქვს ბურთი და გაექცა საჯარიმოს გარეთ, არა არ გაექცა როგორც ჩანს სიფრთხამე და შემდეგ უკვე ინდემის მოთამაშეს დატოვა ბურთი მოედანმა, ძალიან რისკავს საკუთარ საჯარიმოსთან ახლოს. ინდემი საბოლოოდ დაადგა თამაშის წესები და კაციამ სტანდარტს გაათამაშებს საკუთარი ნაცვლებიდან მინდემი. სოროელი ბურთით. დარილიძე. ოხიანიძე ცრუ მოძრაობა ძინძბაძის წინააღმდეგ ძალიან კარგად არ ოთხ მოთამაშეს შორის ოხიანიძემ შემდეგ ბურთი ვერ მიიღო, მაგრამ სოვრელი მას მანდ დარტყმა იღებს. ბარბაქაძე პირველი სეივი მისი მხრიდან. დააგდო ბურთი საკუთარი ნაცვლებიდან ჯავახიანმა და არიან დაიწყო თამაშს მინდემი. სოროელი ბურთით. კარგი არის მაღლაკელიძე აღქმევაზე, შემდეგ ძინძიბაძე ბურთით. მიიღო ძინძიბაძემ, შემდეგ დაკარგა. ღარიბოვი ძალიან რისკავს ღარიბოვი ცოტა ძალიან პასიური არის დღევანდელ შეხვედრაში, თუმცა ვერ არის ჩართული აქტიურად თამაშში მინდემის მეტყვარე ღარიბოვი, ვინაიდან ძალიან ცუდი შესრულება დაუშვა მან მოგეხსენებათ საწყის წუთებზევე და კარგია რომ იმ მომენტში გაუმართლა. ღარიბოვს უფრო ნახევარზე ფლობს ახლა ბურთს მინდემი, ქუთადელიძემ დარტყმა კარგია. ღარიბოვი მალე გადაცემა, აქ თუ მიიღებს ამ ბურთს წიფარულიძე საბოლოო წუთში ძალიან კარგი არის. ჩარში გადავიდა ბურთი კუთხეში. და სიხარულიძე ბურთი. როგორ ბურთი სოვრელს მარცხენა ფეხზე გადაიტანა სოვრელმა არ მისცა მაღლაკელიძემ ის საშუალება კუხიანიძე ცრუ მოძრაობა კარგია დარტყმა გარსმოხილებით. ეტავს ამ დარტყმას. კალანდია. კუხიანიძე გაიცო სოვრელზე სოვრელის დარტყმა არ არის საბოლოო მაღალი ტრაექტორიით წავიდა ბურთი კარისკენ. ერთ კარს. ბარბაქაძე ბურთით. მაღალი გადაცემა, ჯერჯერობით ვერ იტოვა საკუთარი თამაში. ჯოხილმა, რაც შეეხება მინდემს, ისინი შედარებით უფრო აქტიურობენ საწყის წუთებზე, მაგრამ ეს მოგეხსენებათ არაფერს ნიშნავს, ნებისმიერ წუთში შეიძლება შეიცვალოს სურათი დღევანდელ შეხვედრაში. მდელიძე ზუსტი გადაცემა, კაცის ქვევა ბურთი და ჯეოქლინი ფლობს ნაბადზე პოზიციას ყანჩელაშვილი საჯარიმოში და ძალიან კარგ პრესინგს თამაშობდნენ. სოვრელი, მაგრამ საბოლოოდ ბურთი მაინც დარჩა. ჯეოქლის ძალიან კარგი გადაცემა. ბარბაქაძის და მაღლაკელიძე უყავდა თავით სანდრო ღარიბოვი ამ ეტაპზე. კარგია, ძალიან კარგი სეივი. ორი დარტყმი ის ახლო დისტანციიდან საკმაოდ სახიფათო არის ყოველთვის და კუთხე უნდა მოაწოდოს ჯეოქლინმა ამას გააკეთებს ლუკა კაცია. სასვენი მუქამს მოიფიქრებს ჯეოქლინი ამ მომენტში. მოიწევა ცოტა პროცესი, დაბალი გადაცემა საბოლოოდ. კიდევ ერთი კუთხური. მაღლაკელიძე ბურთი დარტყმა კარის მიმართულებით იბლოკება ეს დარტყმა შემდეგ სოვრელი თუ მოახერხებს ბურთის ამოტანა საკუთარი საჯარიმოს მისადგომებიდან. კარგი იყო, მაგრამ საბოლოოდ ყანჩელაშვილი კარგი არის დანაცვლაზე. მაინც მინდემს მოსდის ბურთი, მაგრამ კაცია ძალიან კარგი არის ზონის ცენტრში კარგად დაუყენე კორპუსი, რა ლამაზი არის მაღლაკელიძე. მოძრაობა შემდეგ დაიკარგა ბურთი, 1-1-ზე არის, ახლა უკვე 1-2-ზე. სოვრელი დარტყმა კარის მიმართულებით ძალიან ოთხი ადამიანი ომარ გაჩნდა ჯეოქლინის დაცვაში და არ მისცეს ამას უკვე საშუალება მინდემის ნომერს. გიგ სოვრელს მაღალი გადაცემა, მაღლაკელიძე დაუგდო ბურთს ძინძიბაძე, ძინძიბაძე დარტყმა კარის მართულებით და 1 ხდება ანგარიში. აი ესე დახვითა ერთი გოლი. ჯეოქლინმა ძალიან კარგი არის მაღლაკელიძის და ძინძიბაძის ტანდემი, დაუგდო ბურთი ძალიან ლამაზად, შემდეგ დარტყმა და ღარიბოვმა მოარტყა ხელი ბურთს, მაგრამ ვერ შეძლო კარის გადარჩენა. 1-0 ხდება ანგარიში, დაწინაურდა ჯეოქლინი და აბა ვნახოთ ეხლა რა პასუხებს მინდემი. მარცხენა ფლანგიდან. კიქიანიძე, სოვრელი, ძალიან კარგი მოძრაობები დარბაზ ამ მონაწილეების წინ. კარგად გაამწვავა მანქი. სიტუაცია სოვრელმა, მაგრამ ბოლო რამში ვეღარ დააგვირგვინა, გამოცდილებაც უმერცხელია და ნაცვლად რომ გაიწოდა. არის ყინულის გადაგზავნება ლამაზი არის ძალიან ძიდებაძე, ძიდებაძის მოძრაობებს, რომელიც შეხედება კარგი არის. პრესინგზე. აუტი. ჩომაშვილი მოაჭრეს აუტს. უმეტესობაში დაახლოებით 10 წუთი მიიწვივა შეხვედრის პირველი ტაიმის. მოხდებს ბურთის ბოლოს ერთგულში დატოვებას სიხარულიძე ბურთით გადაცემას შემდეგ ქოქელიძე ვერ თამაშობს ცილინდრზე, ძალიან კარგად. ჰოლანდია მაღლაკელიძე, რომელიც დაეცა მოძრაობისას. ბურთი ჯერ ოქრე ჩაბაშიძის გრძელი გადაცემა, სწორედ ქოქელიძემ ჩაჭრო ეს გადაცემა, შემდეგ კიქიანიძეს აქვს ძალიან დიდი სივრცე, მაგრამ გადაცემა არაზუსტია, კაცე კარგი არის დაცვაში. მაგრამ ბურთი გუგა კაციამ. ჯარიმოში ფლობს ბურთს ჯეოხლინი, ბარბაქაძე მაღალი გადაცემა. არ გავა ეს გადაცემა, გააგარა ბურთი როდის მარგლებს გარეთ დავით ჩადუნელმა და მიმდევნი ბურთი. ქოდელიძე. ცხრა ფლანგიდან. იანიძე ლამაზად მოძრაობდა თამაშის წესები დაარღვია. კალანდიამ მომენტში. პირველი თამაშია. იანიძე დართულია მის წინააღმდეგ თამაში და შემსრულებით დაიბლოკა და ბარბაქაძე საკუთარ საჯარიმოში მოხვდა. მაღალი გადაცემა თუ გავა ძინძიბაძე მიიღო ძინძიბაძემ ეს პასი დარტყმა და ამჯერად ვერ მოახერხა ძინძიბაძემ. ამ წუთები დაყარა რომ ძალიან ახლოს იყო, მაგრამ რთული იყო რა თქმა უნდა მის წინათ. დარტყმა სოვრელი. არ ნახევარზე სოვრელი ბურთს მოძრაობა. ძალიან კარგი ეს მოძრაობა, შემდეგ გადაცემა კუხიანიძე, ყანჩელაშვილი კარგი არის დაცვაში ყანჩელაშვილი, შემდეგ ჩანს საფრთხეში მოხვდა ბურთი ბაქაძეს, მაგრამ იქამდე კარგი იყო ყანჩელაშვილი დაცვაში, არ მისცა კუხიანიძეს. არის წინაპრის საშუალება. არბიტრმა ბარბაქაძე შეიყვანა ბურთს თამაშში. მაღალი გადაცემა, ისე არაზუსტი. კარგი ფლობს ბურთს. ბარეგოვის გრძელი გადაცემა, საპასუხოდ ბარბაქაძე იღებს ბურთს. საპასუხო გრძელი გადაცემა, ახლა უკვე გარბოვის თამაშობს საჯარიმოში, ბურთი რჩება მიმდევი. მიგერა ბურთი მიმდევმა ყანჩელაშვილმა. შეუქმნის საკუთარ ნახევარზე კალანდია. გადააგდო კალანდიამ ბურთი, მაღლაკელიძე მოახერხა ბურთის ფენის ფარგლით, ფარგლებში დატოვება. შემდეგ კუხიანიძე ბურთით. ვერ მოძრაობდა ჯერჯერობით საუბარი გაგრძელდა, აი ახლა. სოვრელზე გადაცემა, სოვრელზე ძალიან აქტიურ პასივს თამაშობს კაცია და დაიწყო თამაშის წესები როგორც ჩანს. ჯარიმას გაათამაშებს უნდა. სოვრელი შორეული დარტყმა არ ზუსტი. ჯერჯერობით ვერ მოახერხა სწრაფი პასუხი მიმდევნმა. ხო თუ მოახერხებენ თუ არა მიმდევნმა ეს დასრულებული ეს პასუხი გატანეს. ქაც მაღალი გადაცემა გამომავალი იღებს ბურთს საკუთარ საჯარიმოში. სულ მაღალი გადაცემა ასე კუხიანიძე ვერ მოწდა ბურთს. ო ბარბაქაძე ბურთს. ჩელაშვილი ძალიან რისკავს ჯეოქლინი ამ მომენტში კუხიანიძე დარტყმა არაზუსტია. დარტყმა ამ მომენტში. ვერ გამოიყენა ეს შანსი კუხიანიძე. ბარბაქაძე. აი გადაცემა. მიიღებს ბურთს მაღლაკელიძე პირდაპირ ერთ შეხებით, მაგრამ კვლავ დარტყმა ცდილობდა. მოვიდა საბოლოოდ, მაგრამ არაზუსტი იყო და. შეიძლება ჯეოქლინის შემადგენლობაში მაღლაკელიძე დაცვა მივიდა. ეს გურო მამაცაშვილი. 8 ნომრიანი მაისური. ძალიან აქტიურად ჩაერთო იგი თამაშში და ძალიან. დიდი შეჯახება ითკინა ხე ეხლა მომენტში ახლად შესულმა გუდა მამაცაშვილმა. იმედია არაფერი სერიოზული არ იქნება. თუმცა ვერ ეტყობ ჯერჯერობით იგი წამოგვიღებს. ძალიან მტკივნე როგორც ჩანს, მამაცაშვილმა ფეხი, ვინაიდან ჯერჯერობით ამ ეტაპამდეც ვერ მოახერხა წამოყვანა უკიდავენ სპეციალური საშუალებით. მათკენ ადგილს სავარაუდოდ კვლავ მიუწევს მაგოკეიძეს შესვენების გარეშე მოკლეს დაყოფა. მოკოჭლებოდა ეს მამაცაშვილი, სამწუხაროა რომ ვერ შეძლო თამაშში ჩართვა და ბრუნდება მოედანზე მაგომაკეიძე. და გადავიდა. ის ნიშნავ იმდენს ხო ვინაიდან ბოლო ფეხბურთს ყოფდა. იმდენი თორელი, კარგი არის დამწვავებული თორელი, სიხარულიძე და მოსმენებით ეყიდება კალანდია ამ ნაკრებს. აუტი. იმდენ მოაჭრის აუტს. ერთიანიძე ბურთი დაკავეს, მაგრამ ეხლა უკვე კარგი არის დაცვაში ძინძიბაძე, მაღლაკელიძე 2-ზე 2-2-ზე არის საკმაოდ ყოველში შეერთებული, საბოლოოდ ხვედელიძე კარგად თამაშობს დაცვაში. შეუშალა ხელი ძინძიბაძეს არამერთხელ წარმატებით შეტევა კაცია დარტყმა კარის მიმართულებით. გამოაქვთ მცველებს ბურთი ძინძიბაძე. რჩა მაინც ბურთით, კაციას ახლა შეუძლია გამოაქვს ბურთი ვინდემს, შემდეგ ყალთულაშვილი ძალიან კარგია დაცვაში. შეშალა სწრაფი კონტრიარისკი ვინდემს. მოდის ცენტრში. მთიანიძე მარცხენა ფლანგზე ნახოს მოფიქრებს რომ მთიანიძეც რომ ძრავები არ გაქვს მაგრამ ბურთი მედან ორი ადამიანის გარემოში აღმოჩნდა იგი დაიბრუნა მალევე ვინდემმა ბურთი დარტყმა კარის მანქანა ყანჩელაშვილი უკვე ეღობება ამ დარტყმის კიდევ ერთი დარტყმა არა შესწია უკვე ზუსტი იყო კუნთებში თუმცა სუსტი. შესაბამისად არ წავიდა დარტყმული ისე როგორც უნდოდა რომ წასულიყო. სოვრელს კვლავ კარგად თამაშობს დაცვაში ვინდემი, დაუტოვა ბურთი სიხარულიძემ სოვრელს. სოვრელი მოწვევებზე კარგად შეუშალა ხელი მომენტში გუგა კაციამ. დელიძე. მოდის ცენტრში. ვინდემის მოთამაშეები ქსოვრონ ჯერ ფლანგიდან მოდის ცენტრში გადაცემა, იცადა სოვრელი კელის გათამაშებას სიხარულიძესთან, მაგრამ კარგი არის ყანჩელაშვილი კვლავ არ მიუშვა არაფრის დიდებით ბურთზე. სოვრელი მაღალი გადაცემა ბარბაქაძის, მაღლაკელიძე დატოვა ბურთი, დაუტოვა ცინციბაძეს, მაგრამ შემდეგ დაცვაში კარგი არის უკვე ჩადუნელი არ მისცა ცინციბაძეს ბურთზე თამაშის საშუალება. ყანჩელაშვილი კვლავ კარგი არის დაცვაში, ჯერჯერობით შეუვალი არის ეს ადამიანი. და როგორც ჩანს ბურთიც დაიტოვა ყანჩელაშვილმა საკუთარი გუნდისთვის. კაცია ორი ადამიანის გარემოცვაში დაიკარგა ბურთი, დარტყმა კარის მიმართულებით მოახერხა ბურთის მოგერიება ბარბაქაძემ, შემდეგ გამოაქვს ბურთი კალანდიას და აქ მაღლაკელიძე ხელი თამაშობს ბურთზე და ამისთვის იღებს ყუთელ ბარათს. გაათამაშა ჯარიმა ვინდემმა. სიხარულიძე როგორც ჩადუნელი ხვედელიძე. დარტყმა კარის მიმართულებით ხვედელიძე არ ზუსტია საკმაოდ და საჯარიმოდან განაახლობს თამაშს ბარბაქაძე. მაღალი გადაცემა ბარბაქაძის, მაღლაკელიძე კვლავ ნაგებაზე ისევ ცდილობენ ჯეოფნის მოთამაშეები, როგორც გაიტანეს, რაც გაიტანეს პირველი გოლი, სწორედ ახლაც იგივე ცდილობა. გამოვწით კიდევაც, და ადრე თუ გვიან ალბათ მართლა უშველეს ხელი მიდემს მოთამაშეებმა. გამოუვათ წარმატებით დასრულებენ გოლით. ძიძბაც გააცა ადგილს მალაკელიძეზე, კიანიძე. ერთხელ პლაგიდან გადაცემა თუ არ გასულა გოლი, ბატონო დატოვა ფარგლები აუტი. კალანდია გაათავისუფლებს საუკნე ბურთს. გადაცემა ბაბაქაძე ამოაქვს ბურთი. მიიღო ქადელიძემ შემდეგ და 2-2-ზე არიან შეტევაში ძიძიბაძე და არ შემართებები მიგერეს დარტყმული. სადუნელმა კაციას დარტყმა სამწუხაროა საკმაოდ და ეშვეტი იყო იქ როგორც შეძლო 5-2. საკმაოდ წავედ შეუტია ამ მომენტში ჯერ ოქრო ინგემს. ბევრი წუთი იქნება დარჩენილი პირველ ტაიმის დასრულებამდე და ის გამო რომ ეს გაიწელა ამის გამო შევიდა ერთ წუთს დაახლოებით აი ამ ეტაპს. პირველი ტაიმის ძირითად დროს. ჩადუნელი ცოვრელი სხვა ნახევარზე ჯერჯერობით ვინდემია, კარგი იყო ძინძიბაძე. ესე მაგრამ უბრალოდ ვინდემი რჩება ჩადუნელი. ნადელიძე, ღარიბოვი. მაღალი გადაცემა ღარიბოვის, თუ გავა, კარგი არის კალანდია დაცვა. ძალიან მალე გაათამაშა უკვე ვინდემმა და დარტყმა არ ზუსტი არის დარტყმული და ბარბაქაძე მოხვდა. მაღალი გადაცემა ბარბაქაძის, მაღლაკელიძე ვერ უფრო ამ შემთხვევაში თუმცა კარგია დაცვაში. კალანდია გადაცემა ყანჩელაშვილზე და მაღალი აუტი გაათამაშა ერთელმა, ბურთი დასვენილი ვინდემს. გაათამაშა აუტი მალევე ვინდემმა კუხიანიძე ბურთით. მალაკელიძის წინააღმდეგ მოძრაობა, შემდეგ სახარულიძე დაკარგა ბურთი, კარგი იყო ძინძიბაძე. მესიძე მაღალი გადაცემა ბარბაქაძის მოვლენის ცენტრში მიიღო მაღლაკელიძემ, შემდეგ გადაცემა ცდილობდა ძინძიბაძის და ითხოვდა და დარღვევას აპელირებდა მაღლაკელიძე და არ მიიჩნია ეს დარღვევა არბიტრმა, შემდეგ შეტევაში არ თამაშის წესებს თავად მაღლაკელიძე. ცორელი ბურთით. ეს თვითონ თავად პირველ მინუტში ვინდემმა და სავარაუდოდ ეს რომ დასრულდება პირველი ტაიმი კუხიანიძე კარგი მოძრაობა მიკერებს კალანდია და როგორც ჯამი მოვიდა კიდევ ჯამი. გადაცემა ცორელზე ვერ ახლავს ეს არა ლამაზი იყო გადაცემა შეუძლია მომენტში გაიტანა გოლი ვინდემმა როგორც ის არ ითვლება ეს გოლი იქამდე შეათემა თამაში არბიტრმა და დააფიქსირა ჯარიმა. ეს კი ბატონო უბრალოდ ესე იყო სანამ ეს გაარტყამდა აგერ მოთამაშე იქამდე გაუძმა სასტუმრო ნუ გადამეტანას მთვენ ვინდემის მოთამაშეები. კი ბატონო. ხო, გადავიდეთ რაღაც რა მოწვა ეს მომენტი არბიტრმა და როგორც ჩანს იყო მოთამაშეს ესეთი დარღვევა იქამდე გოლი არ ითვლება და ნახებს თამაშს ჯერ. სქემა არ ზუსტია. დასრულდა პირველი ტაიმი, დასრულდა ანგარიში 1-0, შევისრულებთ დაახლოებით 5 წუთია დაგვრუნდებით მეორე ტაიმი. ესე განახლა მეორე ტაიმი, ანგარიში გახსენებთ პირველი ტაიმის შემდეგ არის 1-0 და წინ არის ჯეოქნილი, საკმაოდ აქტიურად დაიწყო მეორე ტაიმი და ვნახოთ ვინდემმა უნდა შემოხვდა ოზოს რაღაც. ის რაც მინიმუმ ერთ გოლს მოუტანს ამ გუნდს. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ისინი გამოირჩებიან ასპარეზობას და ფინალის საგზნოს მოიპოვებს ჯო ოქლინი. აქ ძალიან უხეში ტრაექტორიით წავიდა ბურთი ჯო ოქლინის კარისკენ და ითამაშა ბარბაქაძემ. მოიგერია ბურთი, შემდეგ სულ ვეღარ მიასწრო ბურთს და უფრო უნდა მოაწოდოს უინდემმა. საკმაოდ მოტივირებული გამოვიდა მოედანზე მეორე ტაიმში უინდემი, დარტყმა კარის მიმართულებით ძალიან არაზუსტია, ძალიან შორს მიდის. ბურთი ამ დარტყმulis შემდეგ არ მიზნით ჯერჯერობით ქსორელს და არც არავის პრინციპში უინდემის მხრიდან დარტყმა კარისკენ. ოქლინმა უნდა განაახლოს თამაში კარიდან. ეს აკეთებს ბარბაქაძე, გრძელი გადაცემა. აღლაკელიძე ვერ იღებს ამ ბურთს, ბოლოს მას ხვდება და აუთს მოწვდის ხვედელიძე დაუბრუნდა ეწოდა მეკარეს, მეკარემ დაუბრუნდა ხვედელიძეს ბურთი, შემდეგ ქსოვრელი გადაცემა ყანჩელაშვილი მიდიოდა ეს ბურთი ძღაბზე, მაგრამ ყანჩელაშვილი ძალიან კარგი არის ზოგადად რონალდის შეხვედრაში, ძალიან მაღალი დონის თამაშს ატარებს. ჯო ოქლინის მარცხენა მცველი. აუტი უნდა მოაწოდოს უინდემმა. ამას გააკეთებს გიორგი ქსოვრელი. გადაცემა კუხიანიძე მიიღო ბურთი კუხიანიძემ. მოძრაობა დარტყმა კარის მიმართულებით და იგერიებს ამ დარტყმას ბარბაქაძე და აი ეს ძალიან კარგად გაამწვა ამ მომენტში უინდემმა. შეტევა კუთხურიდან ჩაწოდა, კიდევ ერთი ბურთი მოიგერია კუთხურის გათამაშების შემდეგ დარტყმა კარისკენ უინდემმა და კარგი არის კვლავ კარში ბარბაქაძე. სწორედ იმას ამხნევენ ახლა ზედიზედ ორი ძალიან მნიშვნელოვანი სეივი განახორციელა ჯო ოქლინის მეკარემ. მის ცენტრში დაჯარიმდა შემდეგ უინდემი და ჯარიმას გაითამაშებს ჯო ოქლინი. კაცია და ყანჩელაშვილი. ყანჩელაშვილი ძალიან ახლოს არის ბურთთან, რაღაც აქვთ ახლა სავარაუდოდ მოფიქრებული. დარჩა ყანჩელაშვილი მხოლოდ ბურთთან. კაცია იქვე არის ახლოს. და დაარტყა პირდაპირ კარისკენ კაციამ, მოარტყა ბურთი კედელში მდგომ მოთამაშეს. ბურთზე გავიდა ბურთი, აუტი უნდა გაითამაშოს. ჯო ოქლინმა ძალიან გაწელა ჯო ოქლინმა ეს მომენტი, კაცია მოიგერია ბურთი გადააგდო წინ, აქ მაღლაკელიძე არის ჩასაფრებული, შემდეგ კარგი არის დაწყობაზე ხვედელიძე, რომელმაც არ მისცა საშუალება მაღლაკელიძეს თამაშა ბურთზე. კალანდიამ მიიღო ბურთი, კალანდიამ დარტყმა კარის მიმართულებით და პირდაპირ დაარტყა ლუკა მაღლაკელიძეს. საკმაოდ ძლიერად ურტყავდა კალანდია და ალბათ ჯობდა მაღლაკელიძე არ გადაკვეთოდა ამ დარტყმას. ქსოვრელი მარჯვენა ფლანგიდან, კარგი არის დაცვაში ყანჩელაშვილი. მაგრამ ძალიან კარგად დაარტყა კალანდიამ. წინა მომენტში შესაძლოა გოლიც გაეტანა რომ არა მაღლაკელიძე. კუხიანიძე ბურთით წაიღო ბურთი, დარტყმა კარის მიმართულებით, ახლა უკვე უპასუხა კალანდიას კუხიანიძემ და კუხიანიძემაც პირდაპირ სიხამბიძეს გაარტყა ბურთი. საინტერესოა გათანაბრდა ანგარიში ამ კუთხით 1-1, მაგრამ უშუალოდ გოლების მხრივ ჯერჯერობით ჯო ოქლინი მაინც წინ არის. აუტი უნდა მოაწოდოს ჯო ოქლინმა. მაღლაკელიძე შემოტრიალდა, მიიღო ბურთი შემოტრიალდა, მაგრამ შემდეგ კაცია ურტყავს კარის მიმართულებით საკმაოდ არაზუსტია ოთხი ბრძოლა იყო. იქამდე მოედნის ცენტრში საბოლოოდ გამარჯვებული დარჩა ჯო ოქლინი, მაგრამ არაზუსტი დარტყმა კაციასი და ბურთს ფლობს უინდემი და 2-0 ხდება ანგარიში, მაღლაკელიძე გატანილი გოლის ავტორი აქ. აისყიდა ბურთი ერთ-ერთი მოთამაშისგან, შემდეგ გაურკვეველ ტრაექტორიით წავიდა ბურთი და აი ამ ტრაექტორის შემდეგ პირველი როგორც ჩანს ბურთთან აღმოჩნდა მაღლაკელიძე და ძალიან ლამაზი დარტყმით დააგვირგვინა ეს შეტევა. 2-0 ხდება ანგარიში და საკმაოდ სოლიდური უპირატესობა მოიპოვა ამ მომენტში ჯო ოქლინმა. არც უინდემს აქვს რა თქმა უნდა დრო დაახლოებით 14 წუთი, მაგრამ ძალიან რთული იქნება რა თქმა უნდა ამ ანგარიშის შემოტრიალება, არაფერს არ თმობს მოედანზე ჯო ოქლინი. ეხლა გამოჩნდება ნამდვილი ძალები ამ გუნდის. კუხიანიძე ბურთით. ქსოვრელი მარჯვენა ფლანგზე. წაიღო წინ ბურთი, გაცდა ყანჩელაშვილს დაარტყა კიდევაც, მაგრამ აჯობა ამ მომენტში ახლა უკვე ქსოვრელს ბარბაქაძემ, შემდეგ ძიძება ძალიან კარგია მაღლაკელიძე და. პასს აკეთებდა ძინძიბაძე და შეეძლო პირდაპირ კარში დარტყმა, უფრო დიდი სივრცე ქონდა კარისკენ დარშენის მაღლაკელიძეს, ვიდრე ძინძიბაძისკენ. შეეძლო დუბლის გაფორმება და პრაქტიკულად წერტილის დასმა ამ შეხვედრაში ჯერჯერობით მცირე ინტრიგა მაინც რჩება. ახლა რა თქმა უნდა უფრო დიდი სივრცე, უფრო მეტი შანსი მიეცემა ჯევოქიძეს გახსნიდა სივრცეებს. მიდემის მოთამაშეები, არასწორი გადაცემა სიხარულიძეზე არ გადის და ბარბაქაძე ბურთით საკუთარ საჯარიმოში. მაღალი გადაცემა მისი აქ ვერ მიღებს ამ ბურთს მაღლაკელიძე, ვინაიდან ჩადგმული პირველი არის ბურთზე, შემდეგ ბურთი რჩება სოვრელს. ამწვავა შეტევა სოვრელმა და იბლოკება ეს დარტყმული, არ ვიცი, არაფერს არ ტოვებს ჯევოქილი პრაქტიკულად და ამას ვამბობდი სწორედ, ძალიან რთული იქნება აი ამ გუნდის წინააღმდეგ ორი გოლის მინიმუმ გატანა. ოხიანიძე, ზონის ცენტრში გადაცემა, მისი დარტყმა კარის მიმართულებით, სოვრელი ურტყავდა საკმაოდ ტექნიკურად, მაგრამ კვლავ არაზუსტია მისი დარტყმა. ბაქაძის გრძელი გადაცემა ღარიბოვი პირველია ბურთზე. ბევრი დარტყმა არ მიზდის კარის მიმართულებით, მინდებს, მაგრამ რაც მიზდის იმასაც იღებს. ბარბაქაძე აქ ძალიან სახიფათო თამაშობს კაცია და შეიძლება კვლელი ბარათიც მიიღოს ამ მომენტში. ოხიანიძის წინააღმდეგ დაარღვია მან თამაშის წესები. თუმცა არა დაინდო არბიტრმა, როგორც ჩანს ამ მომენტში კოტა კაცია. სტანდარტი უნდა გაათამაშოს მიდემმა. ოხიანიძე გაითამაშა ბურთი, სოვრელის ჩვენება, კიდევ ერთი ჩვენება, შემდეგ ძალიან კარგი არის ძინძიბაძე დაცვაში წამოიღო თავად ძინძიბაძემ ბურთი, მოდის ცენტრში, აქ შემდეგ უკვე ორი მოთამაშე გადავიდა მასზე ომავ და ვერ მოახერხა ბურთზე თამაში. ფეხი იტკინა, როგორც ჩანს ვერ ახერხებს წამოდგომას ძინძიბაძე ამ მომენტში. წამოდგა საბოლოოდ ძინძიბაძე, არაფერ სერიოზული არ აგრძელებს თამაშს. აუტი დარჩა მაინც ჯევოქილს ყანჩელაშვილი ბურთით. ჯევოქილს მაღალი ბურთი გაათამაშა ყანჩელაშვილმა და ბურთი დარჩება ომავს. კარგ ხასიათზე არიან ჯევოქილის გულშემატკივრები, რა თქმა უნდა იქნებიან. მათი გუნდი იგებს 2-0 საკმაოდ დამაჯერებლად და ძალიან ახლოს არიან ფინალის საგზურთან. იანიძე დარტყმა და იგერებს ამ დარტყმის კვლავ ბარბაქაძე. რაც შეეხება ფინალს, ჯეოქლინის ეს ზედიზედ მეორე ფინალი იქნება, ვინაიდან წინა სეზონზეც მოგეხსენებათ ისინი იმყოფებოდნენ ფინალში და წააგეს დათმეს ის შეხვედრა 2-1 ელიგის გუნდთან, საკმაოდ დაძაბულ შეხვედრაში მოახერხა დაახლოებით თითქმის ბოლო წუთებზე აქ მაღლაკელიძე კარგი იყო ძალიან კარგად გაამწვავა შეტევა, საბოლოოდ ღარიბოვი თამაშობს ძალიან კარგად გამოდის ბურთზე და ბოლოს მაღლაკელიძისგან დატოვა. მოვიზანი ბურთმა. კი ბატონო, დატოვეს ბურთი მოწამვეს და იმ შეხვედრაში კი ბატონო ბოლო წუთებზე მოახერხეს პრაქტიკულად ელიგის მოთამაშეებმა, კერძოდ თორნიკე სხივაძემ. ძალიან ლამაზი ამოზამული დარტყმა გოლის გატანა. ნებათა ღელვა, რა თქმა უნდა, ხელმყოფელი ნაწილი არის ფეხბურთის და ამშვიდებენ მიდემის მოთამაშეებს. როგორც ჩანს, აკეთებს მთავარი არბიტრი. დათმეს ის შეხვედრა 2-1 ჯეოქლინმა, ჯეოქლინის მოთამაშეებმა და ეს იქნება ასე დასრულდება შეხვედრა, ეს იქნება ზედიზედ მეორე ფინალი, რომელშიც ითამაშებენ ჯეოქლინის მოთამაშეები. აქ კაციასაც ჰქონდა თავისუფალი გოლის გატანის საშუალება, მაგრამ ღარიბოვმა უარი განაცხადა ამაზე აუღო დარტყმა. ძალიან ემოციური არის ხვედრელიძე ამ მომენტში. არ დაცხრა ნებათა ღელვა მისი მხრიდან. ჯოგის ოთხი შამის შეცვლიდან მოედანზე. ყანჩელაშვილი ელოდება როდის დაასრულებს მეგრელიძე რომ გაათამაშოს კუთხური. კი ბატონო, გაათამაშა კუთხური ყანჩელაშვილმა, ჩააწო და არ მიიღეს საბოლოოდ ჯევოქლინის მოთამაშეებმა ეს ბურთი მიდემის შეტევაში. ბურთი რჩება მაინც მინდემი. მოთამაშეა კომანდებმა. სიხარულიძე, გადაცემა კახიარიძეზე. კარტმა კარს მოუწევს, ყანჩალაშვილი ეგლობა ნატყობს, თუმცა მაინც არ მიდიოდა კარისკენ ეს დარტყმული. კალანდია მოიგერია ბურთი და ატყდა კარის მიმართულებით ძინძიბაძე და საკმაოდ მცირე მანძილით ასდა ბურთი კარს ახლოს იყო ძინძიბაძე დუღლთან და მესამე გოლის გატანასთან არ გამოდის საბოლოოდ ეს. ყანჩელაშვილი გადაცემა კასიაზე არაზუსტია. მოდის ცენტრში ბურთით ვენდემი, შემდეგ კუხიანიძე მარცხენა ფლანგზე ალაგია თამაშობს ჩაცვაში და როგორც ჩანს ყუთელი მარადს იღებს. კალანდია ამ მომენტში. საკმაოდ მაღალი განწირული ხმა გაისმა. რაღაც ძალიან გიწია კუხიანიძე. ასაყინი სჭირდება მასაც, როგორც პირველ ტაიმში და სჭირდა გურამ მამაცაშვილს, რომელიც ვეღარ დაბრუნდა მოედანზე. თუ კუხიანიძეც ვერ მოახერხებს ამას, რა თქმა უნდა, ვინდემი ძალიან მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდება, ვინაიდან ის ერთ-ერთი საკვანძო მოთამაშე არის ვინდემის შემადგენლობაში. ამასობაში დაახლოებით 10 წუთი რჩება შედეგის დასრულებამდე, 10 წუთი ვინდემს იმისთვის, რომ როგორმე გაათანაბრონ ანგარიში. სიხარულიძე ბურთთან. კაცმა კედელი მოითხოვა არბაქაძემ, გაათამაშა ჯარიმიდან ბურთი სიხარულიძემ, ქსოვრელი მარჯვენა ფლანგიდან ძიძიბაძე კარგი არის ძალიან პრესინგზე. ამის ახლა ჩაჭრა ბურთი, შემდეგ ქსოვრელი ძალიან კარგად თამაშობს. ამ მომენტში სიხარულიძეს ვეღარ გაუგო, შემდგომ კარგ სიხარულიძე ვერ გაუგო მას. რა აზრი აქვს პრინციპში, სადაც აკეთებდა გადანაცვლები, ჯამი არ იცვლება, საბოლოოდ დაიკარგა ბურთი და თეო კლინი ბურთით. არბაქაძის მაღალი გადაცემა, შემდეგ ვერ იღებს ამ ბურთს ძინძიბაძე და საკუთარ ნახევარზე ფლობს ბურთს ვინდემი. ხვედელიძე ბურთით. სიხარულიძე მოიდის ცენტრისკენ შეიწია სიხარულიძე. ნუ აქვს სწორედ მას ბურთი გადაცემა ხვედელიძეზე დარტყმა კაცია იწყებს ამ დარტყმას. ღარიბოვი ბურთით. ქსოვრელი. კარგი არის ქსოვრელი ამ მომენტში, გაითავისუფლა სივრცე, შემდეგ მოძრაობა და ჯარიმა კი ბატონო გააფიქსირა. იყო თამაშის წესების დარღვევა მასზე. ძალიან კარგი არის ინდივიდუალურად ყველა ვინდემის მხრიდან, მაგრამ გუნდურად როგორც ჩანს უკეთესია ჯეო კლინი. ხვედელიძე ბურთთან. სტანდარტს გაათამაშებს მინდემი. კარის მიმართულებით. როგორც არაფერს არ ატარებენ ჯეო კლინის მოთამაშეები, არც ერთ დარტყმას პრაქტიკულად დაახლოებით ბოლო ხუთ წუთის განმავლობაში კარისკენ ვერ ახერხებს და ვერც კარში დარტყმას. ვინდემი. ქსოვრელი. ძალიან ცუდად თამაშობს ამაში ქსოვრელი კაცია მოიპარა ბურთი, მაგრამ შემდეგ კუხიანიძე ძალიან კარგი არის, ძალიან კარგად წამოიღო ბურთი ეს ნახევარზე, მაგრამ ძინძიბაძე ეხმარება დაცვაში ძალიან კარგად საკუთარ გუნდს. კუხიანიძეს არ აცდის ჯეო კლინის ერთმა მოთამაშემ ვერც გატანის საშუალებას დარტყმა კარის მიმართულებით ბარბაქაძე იგერებს ამასაც, არ ატარებს არც ერთ დარტყმას ჯერჯერობით. ბარბაქაძე კვლავ შავად ინახავს საკუთარ კარს ჯეო კლინის მეკარე. აუტს მოაწვდის ვინდემი. სიხარულიძე. დარტყმა კარის მიმართულებით უკვე კალანდია იგერებს ამ დარტყმას. აუტი. კუხიანიძე ბურთით. ათამაშა აუტი დარტყმა კარის მიმართულებით და არაზუსტია, არ მისდის. არ უმართლებს ამ მომენტში. გიორგი ქსოვრელს მაღალი გადაცემა ბარბაქაძის ღარიბოვი იღებს ბურთს. მაღალი იყო ეს გადაცემა, ვერ ითამაშა ნაბუძე ძინძიბაძე, შემდეგ ბურთით კუხიანიძე და არასწორად მოუწოდა როგორც ჩანს ბურთი. მოთამაშემ და ვინდემის დარჩა ბურთი, დარტყმა კარის მიმართულებით კვლავ იგერებს ამ დარტყმულს ბარბაქაძე, შემდეგ შეეძლო თამაში ამ ბურთზე ხვედელიძეს ვერ მოახერხა და აუტზე აგდებენ ჯეო კლინის მოთამაშეები ბურთს. თითქოს ცდილობს ბოლო წუთებზე შტურმის მოწყობას ვინდემი, მაგრამ ყველაფერს ბლოკავს. ჩეოქლინი კარგია სამ მომენტში. სოვრელის სულ მოძრაობა, შემდეგ და აქ მოიპოვა ბურთი ჯეოქლინმა, კაცია დარტყმა და იგერებს ამ დარტყმას ღარიბოვი, შეეძლო უფრო წინ წაღება ბურთის კაციას. გადარჩა მესამე გოლს ვინდემი ამ მომენტში კუხიანიძე ბურთით. კუხიანიძე ცდილობს მისი ლამაზი მოძრაობების გაკეთებას, მაგრამ რამდენად არის ამისთვის დრო, გაითავისუფლა ამ მომენტში სივრცე დარტყმა კარის მიმართულებით. ბურთი ძელს მოხვდა თუ ბარბახაძემ აიღო ამ მომენტში, საინტერესო არ გამოჩნდა კადრში კარგად და სრულიად ახორციელებს. ვინდემი მას ამ მერე შედის ჩადუმელის ნაცვლად მოედანზე. შეცვლის დროს გაათამაშა ბურთი როგორც ჩანს ჯეოქლინმა ახლა უნდა გაათამაშონ ბურთი და გააკეთოს ეს კერძოდ ბარბაქაძემ. ახალი გადაცემა, ძიძიბაძე ცდილობს, არა მაღლაკელიძე უკაცრავად ცდილობს დაბალ თამაშს, პირდაპირ თამაში კიდევაც კაციამ დაიტოვა ბურთი, შემდეგ ბურთი გადადის აუტზე. დარტყმა კარის მიმართულებით ბოლოს ხვდება მაღლაკელიძეს და აუტს მოაწვდის. დარტყმა კარგად როგორც ჩანს შეიყვანა ბურთი თამაშში ვინდემმა. ახლა უნდა მოაწოდოს აუტი ვინდემმა სიხარულიძე. გადაცემა არ გადის, იბლოკება ქსოვრელი ბურთით. კარგი გათამაშება. კუხიანიძე იღებს ბურთს, მოძრაობა, შემდეგ მაღლაკელიძე კარგი არის პრესინგზე. და როგორც ჩანს ბურთითაც რჩება ჯეოქლინი. კალანდია შეიყვანს აუტიდან ბურთს თამაშში. კუქაძე, ყანჩელაშვილი. დაუტოვა ბურთი ჯეოქლინმა, კაცია აქვს სივრცე და შეეძლო ალბათ პასს გააკეთებს ალბათ კაცია ამ მომენტში, მაგრამ შემთხვევით მარცხენა ფეხით შეეხო ბურთს და აღარ გამოვიდა ეს რაც ქონდა ჩაფიქრებული, ახლა უკვე ბურთი გეგმავს. ბარბაქაძე კვლავ კარგი არის კარში. ამასობაში დაახლოებით 3-4 წუთი რჩება შეხვედრის დასრულებამდე. მაგრამ იქნება სავარაუდოდ დამატებითი დროც. კუხიანიძე ცდილობს დამწვავებას, მაგრამ მცველები კარგად თამაშობენ დაცვაში, აი დარტყმა კარის მიმართულებით ეღობება ყანჭელაშვილი ამ დარტყმას ქსოვრელი. მარჯვენა ფლანგიდან ბურთი დარტყმა ძლიერი, მაგრამ არა ზუსტია დარტყმული. უკითხული როგორც ჩანს. ქოდელიძე გაათამაშებს კუთვნილიდან ბურთს. სოვრელი მიიღო ბურთი, გაითავისუფლა დარტყმა და კიდევ ერთი სეივი. არ ვიცი, სასწაულმაც ატარებს ბარბაქაძე ჯეოქლინის მეკარე დღევანდელ შეხვედრაში. მაღალი აუტი გაათამაშა ვინდემმა და ბურთი დარჩება ჯეოქლინს. ყველაფერს ეცადა, ყველაფერს ცდილობს პრინციპში ჯერჯერობით. კიდევ ვინდემი, მაგრამ ეს არ ჯობნის მეტოქე მაღლაკელიძე კარგი იყო მომენტში. შემდეგ კაცია დამატებაზე დაარტყა კარის მიმართულებით გადააგდო მცველებმა, მაგრამ მაღლაკელიძეს ჰქონდა იქამდე ძალიან კარგი შანსი კიდევ ერთი გოლის გატანის. ყანჩელაშვილი კაცია, ყანჩელაშვილი კვლავ. აუ კაცია თავზე ცდილობდა ბურთის გადაგდებას. აუ დარტყმული კაციას ღარიბოვმა კუთვნილიდან მოაწვდის ბურთს. ლუკა კაცია პირდაპირ კარის მიერ გაგზავნა მცველი ეღობება დარტყმულს აუტი. მაღლაკელიძე კაცია კარგი არის დაცვაში ვინდემის სამი ნომერი. კაცია, მაღლაკელიძე არ ათამაშებს დარტყმა როგორც ჩანს. სორელს აქვს ბურთი ყანჩელაშვილის წინააღმდეგ და კარგი არის ყანჩელაშვილი დაცვაში. შეუდარებელი არის ყანჩელაშვილიც დღევანდელ შეხვედრაში. ჯარვინმა არ იყო. რატომ ჩათვალა? ვინდემმა რომ ეს ჯარიმა იყო აუთი, აუტზე გადავიდა ბურთი, კი ბატონო, აუტი მოაწოდეს. ვინდემმა ალბათ ერთ-ერთი ბოლო შეტევა. გუნდის და მოიპარა ბურთი ვინდემმა დარტყმა ძალიან ჩარა მომენტში ვინდემის კაცია იყო ზღვარის კალანდია იგერებს ამ დარტყმულს და. სრულდება შეხვედრა, სრულდება ანგარიშით 2-0, მოახერხა ჯეო ქიმმა დღევანდელ შეხვედრაში მინდემის დამარცხება, რაც იმას ნიშნავს, რომ სწორედ ჯეო კინი ითამაშებს ზედიზედ მეორე ფინალს. მინდემს კი ექნება შანსი მესამე ადგილისთვის იბრძოლოს. ვისთან იბრძოლებს ჯეო კინი და ვისთან იბრძოლებს ვინდემი, ეს გაირკვევა შემდეგ შეხვედრაში, რომელიც გაიმართება გიგო გრუპსა და კოკოლას შორის და გიორგი ბარბაქაძე მატჩის MVP რაღა თქმა უნდა დამსახურებულად მივულოცოთ ეს ჯილდო ბარბაქაძეს უსურვო წარმატებები როგორც ვინდემს, ასევე ჯეო კინს თავიანთ გზებზე. ჩვენ კი დროებით შევხვდებით შემდეგ შეხვედრაში, რომელიც გაიმართება, როგორც დავაანონსებთ, კოკოლასა და გიბო გრუპს შორის.